თბილისის მეტროს პირველი სადგური 1966 წელს გაიხსნა. Და ამას წინ უამრავი სამუშაო უძღო და უფრო მნიშვნელოვანი არა ის ფაქტი იყო, რომ თბილისში მეტრო გაიხსნა. Ეს შედარებით უკვე ალბათ შედეგი და გვირგვინი იყო მაშინდელი ქართველი პარტმუშაკების ფუნქციონირების თუ მართველებისა, რომ უფრო მნიშვნელოვანი იყო, რომ დაერწმუნებინათ საბჭოთა ცენტრალური ხელისუფლება საქართველოს დედაქალაქისთვის მეტროს მშენებლობისთვის საჭირო ფონდების და რესურსები გამოყოფილიყო. Დაბალი ურბანიზაციის გამო მაშინდელ ქართველ საბჭოთა ფუნქციონირებს თუ არ ვწდები 1000 მანიპულაციის ჩატარება დასჭირდათ. Დაწყებული სტატისტიკის შეცვლიდან დასრულებული რეგიონებიდან თბილისში ხალხის ჩამოსახლებით, რომ მოჭარბებული მოსახლეობის გადაადგილებისთვის საჭირო იყო ინფრასტრუქტურის, ანუ მეტროს ჩექმის იდეა გაემართლებინა. ახლა აღარაფერს ვამბობ პირად ურთიერთობებზე და ვიზიტებზე პოლიტბიუროსა და საბჭოთა კავშირის მშენებლობის სამინისტროში, რომელიც ქართულ ფუნქციონირებს და მშენებლებს არც თუ იაფსი ამოვნებად უჯდებოდა. Თუმცა მოხერხდა და გამოვიდა, მეტრო გაიხსნა, მაგრამ ღირს ჩავხედოთ ისტორიას უფრო ღრმად. Რამდენად არის თბილისის მეტრო მსგავსი იმ პროექტისა და გეგმებისა, რაც ჯერ კიდევ საბჭოთა მეტრო მშენებლებს ჰქონდათ დაგეგმილი საქართველოში და შემთხვევით ეს ხალხი უფრო უკეთ ხომ არ განჭვრეთდა საქართველოს დედაქალაქის ურბანულ განვითარებას ლამის 60-70 წლის წინ, ვიდრე მათი დღევანდელი თანამედროვენი. Მუშაობაში ჩაებნენ დამპროექტებლები, ინჟინრები, არქიტექტორები. Ამ ცუთიდან ცისფერ ექსპრესებს გზახსნილი აქვთ. Magram citeli expresii n-am văzut că am adăugat. Bătălia este slăgoni anarhizat. Vagonul Adre. Pirul a drăguț, ca ix na metro, șed geboda. Erti xazis ganda, ixi metro sat guris gand. Treski, vagoni cerdeba, odzdesam sat gurs. Andres, mutmelat muldoda, teri de dekala. Ata schras samotda ixit elit. Tbilisis mitzis koish pirul ma vagon ma, ix na xewari kilometri da para. Metros gaxnis oficialur tarigat, 11 ianuarie da sahelda. Metros mshenebelta zems, arts tbiliselebi gamuakldnen, da khalkhis nagadi metro sat guris gand daizra. Ხალხის ნაგადი მეტროს სადგურებისაგან დაიწყო. Ახლა 2023 წელია, თუმცა 57 წლის წინ ზუსტად ამ სადგურში, რუსთაველის მეტროს სადგურში იზეიმეს თბილისელებმა მეტრო სადგურის გახსნა. ოფიციალური გახსნა მართალია და სხვათა შორის ძველი კადრებიდანაც ჩანს, რომ იმ დღეს, იმ ისტორიულ დღეს, როცა თბილისელები აი ამ ამბავს ზეიმობდნენ, მეტროში შემოსასვლელად ფანხის გადახდა მაინც მოუწიათ. Ჩვენ თუ დღეს 2023 წელს ერთი ლარი გადავეხადეთ, მაშინ მეტროში მეტროთი მგზავრობა ღირდა შაური, ანუ იმ დროის 5 კაპიკი. Თბილისში პირველი მიწისქვეშა ტრანსპორტის გახსნამდე რთული გზა იყო. Შახტებისა და გვირაბების მშენებლობას 15 წელი დასჭირდა. Ეყარა საფუძველი, გაკეთებულიყო გენერალური გეგმა, სქემა იმ განვითარების და დაიწყო დაპროექტება, მიღებული იქნა გაწყვეტილება სამთავრობო, დაამტკიცა რა თქმა უნდა მაშინ მოსკოვმა და დაიწყო 1951 წელს. თბილისის რელიეფიდან გამომდინარე, მეტროპოლიტენი აუცილებლობა იყო ქალაქის დოვანი აგებულების არის და ისი გათხრა შინდელი ტექნიკით საკმაოდ რთული იყო, თუმცა მშენებლებმა გაართვეს თავი. 1966 წელს გახსნილ 6 სადგურს 1 წელიწადში 3 ახალი გაჩერება ემატება. 1971 წელს მეტროს ვაგონი ისანსა და სამგორშიც შევიდა. აქედან 2 წელიწადში მეტროს საბურთალოს ხაზიც ემატება. პარალელურად მიწისქვეშა მაგისტრალმა ღრმაღელეს, გურამიშვილისა და ვარკეთილის სადგურებიც მოიცვა. Დღევანდელი მასივი ვაზის უბანი, ვარკეთილი, ლდანი მაშინ არ იყო. Იყო ცენტრი და ეს სწორედ ცენტრში მოხდა გაყვანა გვირაბისა და მეტროსადგურების. Მაშინ გაკეთდა გენერალური გეგმა,
romelit tantan ganvitarda shemdosh gamieba amas lenis moidani 26 komisarebi ekhla avlabris moidani 300 aragveli mere 3 metro zis samgori magram qolaze mtavari is iqo rom paralelo tun ganvitarebuli qo metro metro esegi vazhabshelos martulebit metro gaxta khalak tbilisi satransporto mishnobis arteria 1985 წელს მეტროს განვითარება დროებით ჩერდება. არადა გეგმის მიხედვით მიწისქვეშა ტრანსპორტი ამ სახით უნდა განვითარებულიყო. მეტროს ქსელს ორის ნაცვლად 4 ხაზი უნდა ჰქონოდა. 85-იან წლებში სპეციალური გეგმა ახალი გეგმა დაიდო მეტროშენის განვითარებისა. როგორც დიდუბე დიდგომი თავითავად მერე უკვე იქიდან უნივერსიტეტიდან აკეთო წამოსულიყო და ვარკეთილი მოსკოვის პროსპექტი. დღეს როცა დიდი გუნში რამოდენიმე ასეულობით ათასი ადამიანი ცხოვრობს, მათ მეტრო არ ქონდათ, ალბათ ამაზე საფიქრალი იყო. რუსთაველიდან ელია, ზემო ელია, ეს იყო დაგეგმარებაში და რეჯირობით გაჩერებულია მას იმ შენობლობა, ნუ იმედი მაქვს რომ ეს შენობლობა განახლდება. გეგმა ჩავარდა. ამას ბევრი მიზეზი ჰქონდა და აქვს. ენერგეტიკის პრობლემების გამო, ეკონომიკური პრობლემების გამო ფაქტობრივად მეტრო შენობა გაჩერებული იყო მასში. Momentul de avale baru, vaja pșeulea scazi, robele tot cum se ia niko, kada trebuie să ia metode. Am hadis, adgând sam șeulea. Am stat scazi, sam kala cum ce au liliko, tehnic armușa obdan, faptul că danat gure boli cu colaperi, ahali adgând sam șeulea na copilico. Vaja pșeulea are kamas, bahturion niko, magram, talent de zalis cu niște degat, vaja pșeulea tavis saheli mienicia. 15 წლიანი პაუზის შემდეგ მეტროს ქსელის განვითარება იმ დროის მთავრობის ინტერესებში კიდევ ერთხელ მოექცა. 2000 წელს ვაჟა-ფშაველას სადგური გაიხსნა, რაც იმ დროის ბიუჯეტს 12 მილიონი ლარი დაუჭდა. აქედან საბურთალოს ხაზს 17 წელიწადში კიდევ ერთი უნივერსიტეტის სადგურიც დაემატა და ამით დასრულდა. Ბოლოს 2017 წელს გაიხსნა სადგური სახელმწიფო უნივერსიტეტი, თუმცა ეს სადგური ანუ ნაწილობრივ გაკეთებული იყო და დაკონსერვებული იყო, მაშინ განხორციელდა ამ სადგურის აღდგენა. ზოგადად ძალიან ძვირიშდება მიწისქვეშა გვირაბების გაკეთება. მეტროსადგურ უნივერსიტეტის მშენებლობას 2 წელი და 83 მილიონი ლარი დასჭირდა. Დღეს დედაქალაქს 23 სადგური აქვს 1985 წლიდან დღემდე. Anu 38 წელიწადში და რამდენიმე მთავრობის პირობებში მხოლოდ 2 მეტრო სადგურის გახსნა მოხერხდა. Ჩვენ ახლა სადგურის მოედნის გადასასვლელ ხიდზე ვართ და როგორც კადრში ჩანს, ჯერ ადამიანების საცობით დროის ამ მონაკვეთში არ არის და შესაბამისადაც მგზავრთნაკადის მარეგულირებლები ხვდებიან, ხო? თუმცა ფაქტი ერთია, რომ 23 მეტრო სადგური მგზავრთნაკადს მაინც ვერ უძლებს. ხო, გარდაუვალია მეტროს განვითარება არსებული მგზავრთნაკადის პირობებში, რომელიც წლიდან წლამდე მზარდია, აუცილებელიც არის და სხვათაშორის სხვადასხვა სცენარებზე განვითარების თვალსაზრისით ინფრასტრუქტურის ნაწილში მაჩორეს თბილისის მერე უკვე რამდენიმე თვეა მუშაობს ამ მიმართულებით, მაგრამ ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ხელშესახები ცვლილებები არ ყოფილა, შესაბამისად თბილისელების ყოველი დილა სწორედ ასე იწყება. Გეგმავთ ახალი ჩასასვლელის გაკეთებას ახმეტელის მეტროსთვის. ეს ხორციელდება აზიის განვითარების ბანკის მხარდაჭერით და გარდა ამისა მეორე ჩასასვლელი ასევე გეგმავთ მარჯანიშვილის მეტროსთვის. ამ ეტაპზე პროექტირების შესყიდვა ხორციელდება, რომ პროექტირება გაკეთდეს. აზიის განვითარების ბანკის ბიუჯეტის დაახლოებით 28-30 მილიონი დოლარი არის. მიწისქვეშ მეტროს განვითარება საკმაოდ ძვირი ამავნება არის. დიახ, ამ ეტაპზე არსებობს რაღაც გვირაბები, დამხმარე გვირაბები, თუმცა მათი გამოყენება ასე რომ კიდევ გაგრძელება შეიძლებოდეს, ნუ ამ ეტაპზე არ განიხილება. ფაქტი ერთია, მიწისქვეშა ტრანსპორტის განვითარების და გამტარუნარიანობის გაზრდის პერსპექტივაც და გეგმაც არსებობს. მთავარი გამოწვევა დღესაც ფინანსები და ვადებია. დრო არ იცდის, რადგან მეტროს მომხმარებელთა რიცხვი შეუქცევად იზრდება. დღის განმავლობაში მიწისქვეშა ტრანსპორტს საშუალოდ 400,000 მგზავრი გადაჰყავს. Să-ți fii, ce mă batare.